შიში სულ იქნება, უნდა იყოს კიდევაც. ემოციები გაქვს ადამიანს. სიხარულიც იქნება, ჩავარდნაც იქნება და არა უშავს, კარგია პირიქით და წიგნი შენთვისაც მithქვამს რევორქი აუცილებლად უნდა წაიკითხოთ. ბიზნესიც ურწმენების გარეშე, სადაც წერია რომ აი შეიძლება არ დაეცე და ისე გამოგივიდეს. არაა პრობლემა, არ შეიძლება 10 ჯერ დაეცე და გამოგივიდეს რა, ამიტომ მთავარია მოტივაცია, უნარი და ცოდნა რა. და ამ ცოდნის მიღება კი შინაგანი საყრდენის ქონა ამ პროცესში და მთავარია რომ ეს შინაგანი საყრდენი არ მოგირყიონ ბავშვობაში, ანუ რომ მერე შენ მზად იყო ამისთვის და მარცხების არ გეშინოდეს. აი ერთი მეცნიერი ამბობდა ზუსტად, რომ წარმოიგინეო მილიარდობით, ტრილიონობით ადამიანებისგანო შენ გაჩდიო რა. ამდენი სხვა შეიძლება გაჩინო, შენ გაჩდიო. ანუ რაღაცით უკვე რჩეული ხარო რა და რამე ისეთი გააკეთე, რომ შენმა ძვლებმა მერე არ დაამძიმოს ეს დედამიწა ტყუილად.